დააკურიერი კვლავ პირდაპირად არ შეარეზო და მეგობრები საქმომოქმედო და საღამო, რომლის იდეა მსახიობ რეზო ჩხიკვიშვილს ეკუთვნის 2010 წლის ევროპის კულტურის ცენტრში ქალაქ ესენის ბურგო მაისტერის პატრონაჟთა და პაატა ბურჭულაძეს ფონდი ამნანას ეგიდით გაიმართა. საქველმოქმედო ფონდი, რომელიც ბილეთების გარდა აუქციონიდანაც შეივსო, საქართველოში რამდენიმე მიმართულებით გადანაწილდება. გერმანიის ქალაქ ესენში, რომელიც 2010 წლის ევროპის კულტურულ ცენტრად გამოცხადდა, რამდენიმე დღის წინ საქველმოქმედო საღამო გაიმართა. ერთად საქართველოსთვის საქველმოქმედო აქცია, რომელსაც თეატრმა გოპ ვარიეტემ უმასპინძლა, ესენის ბურგომისტრის პატრონაჟითა და პაატა ბურჭულაძის ფონდის იავნანას ეგიდით მოეწყო. საღამოს იდეა მსახიობ რეზო ჩხიკვიშვილს ეკუთვნოდა. კონცერტიც ასე იწოდებოდა: რეზო და მეგობრები. საქველმოქმედო საღამო უჩვეულო ფორმით გაიხსნა. იმპროვიზებულ ქართულ სუფრას გერმანიაში საქართველოს სრულუფლებიანი ელჩი, ქალაქის თავი და საღამოს სხვა მესვეურები ესხდნენ. ქართული ღვინით ერთადერთი საპრეგრძელო შეისვა. Eine wunderbare Gelegenheit etwas von ჩვენ ცოტა ხნის წინ საქართველოში ვიმოგზაურეთ. დღეს კი შევეცადეთ მადლობა გადაგვეხადა ქართულის სტუმართ მოყვარეობისთვის. დღეს ამ სცენაზე ქართულ გერმანული მეგობრობის მაგალითი ვანახეთ. რეზო ჩხიკვიშვილმა არაჩვეულებრივი პროგრამა წარმოადგინა, რითაც ჩემი და ჩემი მეგობრების გული აანთო. გერმანელმა საღამომ კიდევ უფრო მეტი ადამიანი განაწყო უკეთ საქართველოს მიმართ. მსახიობებმა ამ სცენაზე ქართული სული გადმოიტანეს. მიხარია, რომ მე საშუალება მომეცა თქვენი ქვეყანა საუკეთესო კუთხით წარმომეჩინა გერმანიაში. მსახიობებმა კი მაყურებელი საქართველო თვით დააგონეს. კოპვალიეტე სცენაზე ქველმოქმედებისთვის ადგილობრივი თეატრის ზაგოს მსახიობებს ესენის საბალეტო დასის სოლისტები წვრიდნენ. რეზო ჩხიკვიშვილის მეგობრებს შორის არაერთი გერმანელი ვარსკვლავიც აღმოჩნდა, მათ შორის ჰიპ-ჰოპისა და ელექტრიკ ბუგის მეფე, მსოფლიოს სამგზისა და გერმანიის შვიდგზის ჩემპიონი პედრა ცამანი. უცხოეთში მცხოვრები ქართველები თანამემამულეების მხარდასაჭერად გაერთიანდნენ. უმრავლესობა მაყურებლის სავარძლიდან, რამდენიმე კი ქველმოქმედება სცენიდან შეუერთდა. ერთ-ერთი ცნობილი მევიოლინე ნანა იაშვილიც იყო. ეს ორი საათი სასიამოვნოდ გავატარეთ. საქართველოს შესახებ ბევრი რამ შევიტყვეთ. შესანიშნავი შოუ იყო. ყველა შემსრულებელი დამამახსოვრდა და რაც მთავარია, ეს საღამო ძალიან კეთილი მიზნით მოეწყო. იმ საღამოს ესენის ვარიეტეში შეკრებილი საზოგადოების განსაკუთრებული ოვაცია ბენეფისის მთავარი გმირის, რეზო ჩხიკვიშვილისა და ფონდი იავნანას მეგობარმა, სოფო ხალვაშმა დაიმსახურა. მიხარია, რომ სოფო ხალვაში გამოგზავნეთ. საზოგადოებამ ის არაჩვეულებრივად მიიღო. ფანტასტიკური გამოსვლა ჰქონდა. გერმანელმა საღამომ ძალიან ამაღელვა ჩვენ სამყაროში, სადაც ადამიანები ძირითადად მატერიალურ ფასეულობებზე ზრუნავენ და სულიერება სულ უფრო ივიწყებენ. ეს განსაკუთრებულად აღსანიშნავია. საქართველოს ამ თემების მიმართ სხვა დამოკიდებულება აქვს და ამის დემონსტრირება ჩვენ დღეს საღამოს ვიხილეთ. საქველმოქმედო ფონდი ბილეთების გაყიდვის გარდა აუქციონიდანაც შეიბსო. ლოტებს შორის დასახელდა რამოდენიმე ნახატი. ბურთები ცნობილი ფეხბურთელების ხელმოწერებით და საგზური ბათუმის შერატონში დასასვენებლად. აუქციონერი ქალაქის მერი იყო. ეს საერთო ზეიმი მოხდა. ქართველები გავერთიანდით, გერმანელები გავერთიანდით. საერთო ხიდი გაება კიდევ ერთხელ ჩვენს მეგობრობას შორის. მიხარია, რომ ამ ჩემს აქციაში მონაწილეობა მიიღეთ თქვენ პაატა ბურჭულაძის იავნანას ფონდმა. ჩამოიყვანეთ ეს გადასარევი მომღერალი სოფო ხალვაში. ესენის საქველმოქმედო საღამოდან შემოსული თანხის ნაწილი იავნანას აღსაზრდელებს ომის დროს დაზარალებულ ორ ობოლს სტიპენდიის სახით მთელი წლის მანძილზე გადაეცემა. მეორე ნაწილი კი ოზურგეთის საკონსულტაციო სამკურნალო ცენტრის კეთილმოწყობას მოხმარდება. ცენტრი უძეო პაციენტებს უანგაროდ ეხმარება. ამ სამსახურისთვის კი რაიონის ამბულატორიას ქალაქ ესენის მუნიციპალიტეტმა სასწრაფო სამედიცინო დახმარების მანქანა გადასცა. გზა ვესტფალენიდან გურიამდე სულ რამდენიმე დღეა. Yeah.